დაუბრუნდეთ აი ამ პროტესტის პერსპექტივას, ჩვენ დავიწყეთ საუბარი იმით, რომ არანაირი გეგმა ორგანიზატორებს არ აქვთ და რაღაც დიდი ქაოსი და დაბნეულობა იყო. სხვათა შორის დაძაბულობაც გამოიწვია ამან აქციაზე, იმიტომ რომ მოქალაქეები ითხოვდნენ, რომ დადეთ გეგმა, თუ გვაქვს ეს ჩანაწერი შეგვიძლია, რომ გავიმეოროთ და კიდევ ერთხელ მოვასმენინოთ მაყურებელს. ილით არის ეროვნული გამოცდა. კიდევ ვიმეორე. და დღეს ღამე ყვალდილისთვის ჩვენს გვექნება ერთი ეროვნული გამოცდა. და ამისთვის დაურჩეთ დღეს რუსთაველზე და შევძლოთ, რომ ჩვეულებრივმა ადამიანებმა გავაკეთოთ არაჩვეულებრივი რამ. შევიყვანოთ საქართველო ევროკავშირში. დიდი მადლობა ყველას. პირველი ნაბიჯი გჭირდება 3000 ადამიანი თქვენგან, რომელიც მზად იქნება. მივიდეთ პირველ სიმბოლოსთან. პირველი სიმბოლო ეს არის ქართული ოცნების ოფისი. აქედან 3000 ადამიანი, არც მეტი, არც ნაკლები. მე წავალ წინ და 3000 ადამიანი ვდგებით ქართული ოცნების ოფისთან. დანარჩენებიც ჩევით აქ და იქნება პირველი დამოუკიდებელი კერა, სადაც იქნება არაცალადობრივი, მაგრამ კაცრი აქცია. და თუ ხელისუფლება მომდენო საათებში, მომდენო წუთებში არ გადადგამს ნაბიჯს უკან, ასეთი კერები ბევრი გაჩნდება.